მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან მინდა გითხრათ რომ მოხარული ვარ დღეს აქ ვარ და მომიწევს ამ თემაზე საუბარი, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, გუნდი. და ანუ მინდა რომ მოკლედ გაგაცნოთ ჩემი თავი, არ ვიცი, ანუ შეიძლება ზოგი მიცნობთ, ზოგი არ მიცნობთ. 16 წლიდან ანუ მუშაობდი, მიწევდა სხვადასხვა გუნდებთან ურთიერთობა. ან 16 წელს რა ვიყავი, პირველი ჩემი სერიოზული გუნდი იყო მაშინ და შექმნით ერთ-ერთი ანუ პირველი უცხოენების ბიბლიოთეკა იყო საქართველოში, სადაც იყო ყველა რაღაც 6 ენაზე მეტი წიგნი და ანუ სტუდენტებს უწყობდით ხელს, რომ აი საშუალება ქონდათ თავი ახალ ენაზე წაეკითხათ წიგნი, რომელსაც სწავლობდნენ. მის მერე შექმნით საქართველოში 5 წელი ვიყავი არასამთავრობო ორგანიზაციაში, აისე კი არ ვიცი ხსმენეს თუ არა, საერთაშორისო ახალგაზრდული ორგანიზაცია. იქაც ძალიან ბევრი გუნდის მართვა მიწევდა, ძალიან ბევრი ადამიანთან ურთიერთობა და მათი მიიღება და გასაუბრებები. და შემდეგ ჩამოვაყალიბე ერთი ასევე ერთ-ერთი დიდი ორგანიზაცია საქართველოში ახალგაზრდული, რომელიც არის საერთაშორისო ორგანიზაცია JCI. და 10 წლის ისტორია აქვს. შემდეგ უკვე დავიწყე, გადავედი, ანუ უფრო მეწარმე გავხდი, ასე თქვა, დავიწყე, დავინტერესდი ბიზნესით. მქონდა სტარტაპების გამოცდილება, სამი სტარტაპი მქონდა ამ ხნის განმავლობაში და სხვადასხვა გუნდებთან ერთად ვაკეთებდი ამ სტარტაპებს. ახლა დღეს ვარ Potter's Digital Agency-ს დირექტორი და ერთ-ერთი სტარტაპ კომპანიის OLED-ი, არ ვიცი ხსმენეთ თუ არა, ონლაინ რეკლამების განთავსების ცენტრალიზებული სისტემა, ამ სტარტაპის დირექტორი ვარ. შესაბამისად ძალიან ბევრ გუნდთან მქონია ურთიერთობა, ძალიან ბევრ ადამიანთან გუნდში და ჩამომიყალიბდა ჩემი ხედვა თუ როგორ უნდა შეარჩიო გუნდი იმისთვის, რომ იყოს ნებისმიერი წამოწყება და განსაკუთრებით სტარტაპი, ბიზნესი წარმატებული. რომელიც გადაწყვიტე, რომ დღეს გამეზიარებინა თქვენთვის. გუნდის შექმნის, ანუ საქართველოში არის სხვადასხვა სტარტაპებთანაც, საზღვარგარეთაც ძალიან ბევრ სტარტაპთან მქონია ურთიერთობა ინვესტორებთან და მათი ხედვაც ვიცი, როგორ ფიქრობენ ისინი, როგორ უყურებენ სტარტაპის გუნდს, როგორ წყვეტენ დააფინანსონ თუ არა ესა თუ ის გუნდი. საქართველოში რაღაც ესე ხდება ხოლმე, რომ სტარტაპებთან შეხვედრებით და რა უსამ ხოლმე კითხვას რა ვეკითხები, აი როგორ შეხვდით ერთმანეთს, როგორ დაიწყეთ ამ სტარტაპზე მუშაობა? ხშირად არის ხოლმე ძალიან ესეთი პასუხები: ერთად მოვიფიქრეთ. ანუ არის ადამიანი, 6 ადამიანი გუნდში, სტარტაპ გუნდში და რატო არიან ერთად? ერთად მოიფიქრეს. ანუ სადღაც ისხდნენ ერთად, რაღაცან ფარტიზე იყვნენ ან რაღაცა და რაღაცას მოუვიდა რაღაც იდეა, მე ერთად განიხილეს და ვა, მოდი ერთად გავაკეთოთ. და ეს არის ხოლმე ძალიან ცუდი მიდგომა. თუნდაც არის ხოლმე ხშირად, რომ აი ჰაკათონებზე მოდი მოსდით ადამიანებს ერთად იდეა, რაღაცას იფიქრებენ, მე 3 დღე ერთად მუშაობენ, შექმნიან რაღაც პროტოტიპს და ფიქრობენ, რომ ეს ის გუნდია, რომელთან ერთადაც უნდა გააგრძელონ ეს სტარტაპი ბოლომდე მიიყვანონ, მაგრამ აქ იქნება ხოლმე სხვადასხვა პრობლემები, რადგანაც გუნდის წევრები ერთმანეთს არ იცნობენ, არ ქონდათ წინა სამუშაო გამოცდილება ერთად. იმის გამო, რომ უბრალოდ ერთად მოიფიქრეს ეს იდეა და რაღაც 3 დღე მაგალითად ერთად იმუშავეს, ფიქრობენ, რომ ეს ის გუნდია, რომელიც საოცრებად ამასთან ერთად უნდა ჩამოვაყალიბოს სტარტაპი და უნდა გააგრძელონ მუშაობა. და შემდგომ აწყობენ სხვადასხვა პრობლემებს, რომელთაც ვისაუბრებთ დღეს. მეორე პასუხია ხოლმე: ერთად მუშაობა კარგად გამოგვდის. ანუ არის ხოლმე ესეთი შემთხვევა მქონია, ანუ გუნდი მუშაობს ერთად, იმიტომ რომ რაღაც ერთკვირიან პროექტზე მანამდე იმუშავეს ერთად და გამოუვიდათ ეს ივენთი, გააკეთეს თუ რაღაც ერთი პროექტი გააკეთეს და ფიქრობენ, რომ აი სტარტაპის გაკეთება შეგვიძლია ერთად, რადგანაც ვიცნობთ ერთმანეთს რაღაც დონეზე, რაღაც ერთი პროექტი გამოგვივიდა და ესეც გამოგვივა. და ესეც ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე თარი დამოკიდებულება, იმიტომ რომ სტარტაპში გიწევს უფრო აი სტრესული გარემოა, ძალიან ბევრი მუშაობა, overworking გიწევს ხშირად და იმის გამო, რომ ერთი კვირა თუ ერთი თვე ერთად იმუშავეთ აქამდე და რაღაც კარგად გამოვიდა, ანიშნავს ის, რომ სტარტაპში ყველაფერი ანუ კარგად გამოვა და ის რაღაც დატვირთულ სამუშაო გარემოს გაუძლებთ და ერთმანეთში ურთიერთობაც კარგად წარიმართება. იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი სტარტაპის გუნდისთვის არის ერთმანეთში ნდობა და ნდობას და გაცნობა ერთმანეთის ერთი კვირის და არც 3 დღის განმავლობაში არ ხდება. ანუ მესამე ვარიანტია ხოლმე, როცა ვეკითხები როგორ შექმნეს გუნდი, ჩემი იდეა უთხარი და მოეწონა. ანუ ტიპი იყო, რომელმაც რაღაც ძალიან მაგარი კარგი რაღაც მოიფიქრა და მერე წავიდა თავის ანუ უნდოდა რომ ვიღაცისთვის გაეზიარებინა. მივიდა მეგობარს გაუზიარე, მაგრამ ვა, ძალიან მაგარი იდეა და მოდი გააკეთე. და მოდი ერთად გავაკეთოთ, იმიტომ რომ ამ ადამიანს ჭირდება გუნდი, რომელთან ერთად გააკეთებს და ნახა რომ აი მეგობარს მოეწონა, იმას რაღაც უნარები აქვს და მოდი ერთად გავაკეთოთ. მეორე მეგობართან ვიყავ, ესე მესამესთან და ესე იქნება რაღაც 6 ადამიანიან გუნდი, რომელთან მოსწონთ ეს იდეა და ფიქრობენ რომ მოდი იქნება გამოგივიდეთ, იქნება გავაკეთოთ. რაც შეიძლება არის ხოლმე არასერიოზული მიდგომა სტარტაპის მიმართ და არ არის არ მოძით ხოლმე ეს უფრო პროფესიონალურ სტარტაპერებს. როგორ უნდა ვარჩევდეთ გუნდს? თუ ეხა სტარტაპიდან რამდენს გაქვთ სტარტაპი აქ, ვინც ხართ? ვინც ხართ? გას
გასაგებია. რამდენი თქვენ განია ტეჩკა, ესე თქვა ტექნოლოგიებში, ვინც ერკვევა და პროგრამისტი, დეველოპერი. რამდენი თქვენ განია? ბიზნეს გაი, რამდენი თქვენ განია? კრეატივ? მე ვარ კრეატივი. გასაგებია. როგორ უნდა ვარჩევდეთ გუნდს? გუნდში, ანუ ხშირად არის ხოლმე აი მართლა დამფუძნებლები არიან 6-ნი. რა ძალიან ბევრია. და ხშირად იმაზე მეტყობებს, რომ არ უდგებიან ეს ადამიანები სტარტაპს სერიოზულად, იმიტომ რომ სტარტაპში რაღაც ისეთი პროტესტები წარმოიქმნება ხოლმე შემდეგ, თუნდაც ის, რომ წირს გადანაწილება ვის აქვს უფრო მეტი, ანუ გარაცხოთილების მიღების შესაძლებლობა და ამ შემდეგ. და ინვესტორი რაც მეરે უყურებს, რომ აი 6 ადამიანი, რომელსაც აქვს განაწილებული წილი თანაბრად, აი ტიპები არიან, მეგობრები არიან და ერთმანეთს ვერ ეუბნებიან, რომ არა მე იცი რა, მე 55% ნამ ქონას, იმიტომ რომ მე ვაკეთებ რაღაც 100%, ანუ 90% საქმის, ანუ ვერ ეუბნებიან ერთმანეთს. აბამისად ინვესტორი ფიქრობს, რომ აი 20% როა ვიღაც სტარტაპში გადანაწილებული, ანუ არ უყურებს უკვე სერიოზულად ამ სტარტაპს. ანუ სამი ადამიანი არის ხოლმე, სამი ტიპის ადამიანი თუ ტექნოლოგიურ სტარტაპია, მნიშვნელოვანი რომ ყავდეთ გუნდში. ერთი არის ტეჩკაი, რომელიც ტექნოლოგიებში ერკვევა, არის პროგრამისტი, ანუ გააჩნია ეს გაკეთებას აპირებს, მაგრამ არის პროგრამი, შეუძლია პროგრამირება, შეუძლია software შექმნას ან hardware-ი ასეც მუშაობთ გააჩნია. და ერთი ადამიანი რომელიც creative არის და ხედავს, ანუ თავისი ხედვა აქვს. ანუ შეიძლება ეს იყოს ის ადამიანი, ვინც მოიფიქრა, ანუ არ არის საავადებულო, რომ ეს იყოს იდეის ავტორი, მაგრამ ხშირ შემთხვევაშია ხოლმე ეს ადამიანი, ვინც რაღაც იდეები მოაქვს, ეს აქვს თავისი ხედვა ჩამოყალიბებული და იცის საით უნდა წავიდეს გუნდი. და მუდმივად ინოვაციებზია ორიენტირებული, მუდმივად ახალი რაღაცის გამოგონებაზე და იმაზე, რომ აი წარმატებისკენ წაიყვანოს გუნდი. ბიზნეს ტიპი არის, რომელსაც შეუძლია გაყიდვები, შეუძლია კომუნიკაცია კარგად და ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ადამიანი. ანუ არიან ხოლმე, მაგალითად შეიკრებებიან მარტო ტექნიკური ცოდნის ადამიანები ერთად, რომ პროგრამისტები და დაიწყებენ მუშაობას. შეიძლება ძალიან კარგად გამოუვიდეთ, მაგრამ ყოველთვის ჭირდებათ ერთი ადამიანი, ვინც ერკვევა ბიზნესში, ბიზნეს მაინდ აქვს, ამ მიმართულებით ფიქრობს და შეუძლია რომ გაყიდვები კარგად გააკეთოს, კარგად წარმოაჩინოს ეს იდეა და ანუ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია სტარტაპის წარმატებისთვის, რევენიუ ან შემოსავალი გააკეთოს კომპანიისთვის. ანუ და რაოდენობა სტარტაპში ადამიანებს რაოდენობა, ეხა 3 ადამიანია, შეიძლება მეტი იყოს, შეიძლება ნაკლები. მაგრამ საუკეთესო ვარიანტია, რომ 3 ადამიანი იყებს სტარტაპს ერთად. და ამათ შორის უნდა ხდებოდეს გადანაწილება მოვალეობების, ეკვიტის გადანაწილება, ანუ წილის ვის რა პასუხისმგებლობა აქვს. შეგიძლია კი ნებისმიერ დროს დამისვა. ანუ ეს 3 ადამიანის გარდა მნიშვნელოვანი მარკეტერის როლი კი. აქ ხო ცარიელი რჩება, მაგრამ არ არის ამ საერთოდ. კრეატივი ითავსებს რაღაც დონეზე თავიდან. ანუ მე მქონდა ესეთი გამოცდილება, როდესაც თქვათ ერთ სტარტაპში თავიდან ვიყავით 6-ნი, რაც იყო საშინელ შეცდომა. აი მოვიყვანეთ გაყიდვები, კრეატივი, ტეჩგაი, მარკეტინგი, ანუ ძალიან მივედმოვედეთ და არ გამოვიდა ეს გუნდი წარმატებული, იმიტომ რომ ხშირად ის, ანუ სტარტაპში ის ყველაფერს აკეთებს, ესე ვამბობთ ხოლმე, ხო? და შეუძლია ერთ ადამიანს რამდენიმე რაღაც შეითავსოს თავიდან. თუმცა მე პროცესში რა თქმა უნდა უნდა ყავდეს თალკე მარკეტინგიც, რომელიც თავის საქმეს ძალიან კარგი სპეციალისტია, ერკვევა ბაზარშიც და ასე შემდეგ. მაგრამ აი თავიდან, რომ აი ყველა რაღაცაში პატარა რაღაცაში ანუ დათვირთო, ანუ არ გამოდის. სტარტაპების სტარტაპი ძირითადად რო ახალი პროდუქცია შეიძლება მოხსახურება თუ პროდუქცია იქნება, ხო? ახედა გავიწერე ჩემი აზრი ძალიან მნიშვნელოვანი მარკეტერის როლი, იმიტომ რომ პროდუქცია უნდა შეიძლება შეიძლება არის შეხვები ალბათ დავით ახლოს აი ჰაკათონის პროგრამები კარგი მოიყვანა, იქნება რაღაც ვთქვათ რაღაც აპლიკაციას ხმიან ყველაზე მარტივად, გააკეთებენ, მუშაობენ და ბოლოს გამოდის რომ ვაი ეს არავის არ უნდა. ანუ შეიძლება პროდუქცია როგორც არავის არ უნდა და უბრალოდ დახარჯეს დრო, დახარჯეს ენერგია და ანუ მაგითო ფიქრობ მარკეტერის როლს მშოვად მეოთხეა. კი, შეიძლება უბრალოდ, ხო, კი. კი, ანუ ამ ორ ადამიანში კრეატივ და ბიზნესში მოვისაზრება თავიდან მარკეტინგიც. იმიტომ რომ ანუ გონი ეს სამნიშნულოვანია, ძალიან კარგი თემა წამოწია, რომ აი კვლევა უნდა ჩატარდეს, რამდენად მნიშვნელოვანია ეს პროდუქტი ბაზრისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მართლა ხდება ხოლმე ეგრე, რომ მე არავის არ ჭირდება, არავინ არ ყიდულობს და შესაბამისად სტარტაპიც კვდება. სხვა პროდუქტებზე რაღაც შეიძლება ინსტიტუტებს წაღარ აქვს. კი, სტარტაპიც კვდება, მაგრამ ძა ის რო იბადება საჯიროებიდან დაიბადა ზოგადად, როგორც ბიზნესი
ერთი ასევე ნებისმიერ სოციალურ რაღაცა. არა, შეიძლება არის, აი ეგ კარგია, საერთოდ ააკაცონის თემაც აუცილებლად ისაა, რომ ეს პრობლემა ის არ მოიფასა და მე ვქვა სტარტაპი. მარტო პრობლემას არა, ნებს იდეა თუ ბიზნესი არის, და ისე რომ მე და გავყიდო რაღაცა, ისე რა თქონ არ გაიყიდე, უნდა იყოს კონკრეტულ რაღაც საჭირო ზმორგებული იქიდან და გამოყვიდო ეს მარტო. ხო, მაგრამ თუ ხარ დეველოპერი გუჩი, უბრალოდ სხვა დეველოპერი ვქვა ბიზნესის შეიძლება შეიძლება მარკეტინგ ეს კუთხე ის საზოგადოება ხშირად არ ფიქრობს იმაზე თუ მოწონს თავისი იდეის ხო, ანუ თავიდან მგონი ესე უნდა დამეწერო სტარტაპის წარმატება რაზეა დამოკიდებული? ანუ მარტო გუნდზე არ არის დამოკიდებული, ძალიან ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული. ერთ-ერთი ფაქტორია ის, რომ ძალიან კარგი იდეა უნდა ქონდეს, რომელიც ანუ მოგაფიქრდა და სწორ ადგილზე, სწორ დროს და ბაზარი მზადარი ამისი და სჭირდება და რაღაც ტკივა, რომელიც შენ უნდა განუკურნო და უმკურნალო ის ტკივილი, მაგრამ რაც არ უნდა მაგარი იდეა ქონდეს, ბაზარი, ანუ მარკეტიც სწორი იყოს, შერჩეული დრო სწორი იყოს, თუ გუნდი არ არის სწორი და თუ გუნდი არ არის ის, ვისაც შეუძლია ამ იდეის execution, ანუ აღსრულება, ხო? ანუ არ გამოვა არაფერი. ხშირად გვერევა ხოლმე, რომ იდეა მაქვს ძალიან მაგარი, დავიჯერებ ფამილიას, როგორც შეგვი შეგვიყვარდება ეს იდეა, იმის ეგეთ არ ვიხედებით და ანუ გუნდსაც გუნდიც გვავიწყლება, გვავიწყდება ბაზრის გამოკლება, ანუ მაგრამ ეს perfect სიტუაცია რო ვიგულისხმოთ, რომ იდეა მაგარია, ბაზარი კარგია და ამ შემდეგ გუნდია ყველაზე მნიშვნელოვანი ამ დროს. თუ გუნდი არ არის, არაფერი არ გამოვა. სიტუაცია, თუ იდეაც კარგია და ბაზრის წილიც კარგია და გადანაწილებული, მაშინ გუნდი ანუ მართალი ხარ კი, მაგრამ უმეტესი პრობლემა მანდ არ იქნება ხოლმე, უმეტესი პრობლემა აი რაც თქვენ თქვით არ ვიცი სახელი. სწორედ მაგაშია ხოლმე, კი, რომ თქვენია პროდუქციას მათ შორის ამ სივრცეში და მათ შორის საქართველოსი ყველა სივრცეში ქნიან აბსოლუტურად გაუყიდავ პროდუქტებს ძალიან მაგარს, ძალიან ლამას. მაგრამ გაუყიდავ პროდუქტს აქ თავის არცხოთი და გუნდის მაგალითად ზუგდიჩი არიან გოგოები, რომლებიც ქმნიან ულამაზეს სამკაულებს. აი ძალიან მაგრეს სამკაულებს, ძალიან ხარისხიან, ძალიან ლამას, მაგრამ გაყიდოდი არა. იმიტომ რომ ბიზნესის მხარე მთლიანად აკლია, იმიტომ რომ ხო, ანუ აკლია ბიზნესის მხარე. ხო. კი. და აქედან გამომდინარე, ანუ კი მართალი ხარ, გუნდი რას ეს აღსრულება აუცილებლად მნიშვნელოვანია, მაგრამ აღსრულება უფრო საშინაო დავალების მაგვარი რაღაცა. ანუ ხა ნუ თუ ბაზარი სწორია, შერჩეული და იდეაც კარგია, მაშინ დეგენერატები არიან ის ადამიანები, თუ ეს გუნდი ვერ ჩამოყალიბდება. ანუ ამაში რაღაცა ის უბრალოდ უნდა დაჯდე და უნდა აღასრულო, კარგი. თავარია ეს მოარტყა ზუსტად, ეს არა ახოლმე ჩვენზე დამოკიდებული ეს დიდი სწორედ. ესე მარტივად უყურებთ ხოლმე გუნდის საკითხს ზოგადად, ამას დავაკვირდი საქართველოში და მიტოა ხოლმე მეორე ბევრი პრობლემა რო წარმოიშვა. ანუ კარგი იდეა, ყველაფერი კარგია და მოდი ამას ვინ ვერ გააკეთებს, ანუ ძალიან მარტივად უყურებთ და ამიტომ არის რომ ანუ არ ხდება ძლიერი გუნდის შეკრება და მეორე ინვესტორიც ამას ხედავს. ანუ რადგან ინვესტორი, ანუ მამაზე ვისაუბრებ, ანუ როგორი ადამიანები ჭირდება სტარტაპს? ეს არის smart creatives და Google-ს ქონდა ამაზე კარგი პრეზენტაცია. ეს პატარა კაცუნები და რაღაც ჩემი შექმნილი არ არის Google-დან, ანუ Google-ის არის, Google-ის კომპანიას ეკუთვნის, ვახსენებ რომ არ მივითისო, ვითისებაში არ ჩავითვალოს. ანუ smart creatives, ანუ ჭკვიანი კრეატიული ადამიანები, ადამიანები რომლებიც ერკვევიან ბიზნესში, ერკვევიან მარკეტინგში რაღაც დონეზე, ტექნოლოგიებშიაც ერკვევიან, ანუ ჯენერალისტები, ესე ვთქვათ, ჭკვიანი ჯენერალისტები ჭირდება სტარტაპ კომპანიას, რომელიც რაღაც ცოცხალ ყველა საკითხს ერკვევა და არის კრეატიული. ანუ ესეთ ადამიანებს ეძებენ არა მარტო სტარტაპები დღეს, არამედ დიდი კომპანიები, რომლებსაც ანუ მიზანი აქვთ, რომ უფრო გლობალურები გახდნენ და უფრო დიდები. ანუ მოხყავთ და მაგრამ ესეთ ადამიანებს, ანუ ამ ასეთი ადამიანების მართვას ჭირდება ძალიან დიდი გამოცდილება. იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე საქართველოსი სტარტაპებშიდაც მოხყავს, ანუ ზოგადად საქართველოში ვიკრიბებით ხოლმე, ესე ვიკრიბებით. მაგრამ აი საერთაშორისო დონეზე ყოფილი ესეთ შემთხვევა, რადგან გავზიარებია ჩემს, რომ აი მოგყავს ხოლმე მაგარი ტიპიო, მაგრამ დიდხანს ჩვენთან არ ჩერდებაო. და რატო არ ჩერდება ეს ადამიანი? როცა გუნჩი მოგყავს მაგარი ტიპი, თუნდაც ჩამოყალიბებულ კომპანიაში, ან თუნდაც სტარტაპში და მეორე შენ როგორც იდეის ავტორი, გუნდის ლიდერი, უწყებ მას, ან უკონტროლებ ყველაფერს. აი რაფერის იმეილი გააკეთოს, რაფერის პოსტერი გააკეთოს, ვისთან აი რა გააგზავნა ჩამსვი, მოდის ისიში, ანუ აი კონტროლს უკეთებ და მაიკრო მენეჯმენტს. უკვე ეს ადამიანი შენთან აღარ გაჩერდება. ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ მაგარი ტიპები მოიყვანეთ, მაგრამ იცოდეთ როგორ მართოთ ეს მაგარი ტიპების გუნდი. თუ კარგი ადამიანი მოყავს, კარგი ადამიანი არა, გამოცდილი ტიპი მოყავს, უნდა მისცე მას თავისუფლება რაღაც დონეზე
იმიტომ რომ გუნდი არ უნდა შეკრიბო შენაერთ ტიპებით. ანუ არ უნდა დააკომპლექტო, აი მე ესეთი ტიპი ვარ და მოდი ჩემნაირ ტიპებს მოვიყვან კიდე, იმიტომ რომ მე ჩემი თავი მომწონს. უნდა ეცადოთ რომ მაქსიმალურად განსხვავებული გამოცდილების, განსხვავებული ტიპაჟები მოიყვანო და განსხვავებული ცოდნის. რო შეავსოთ ერთმანეთი და თუ თქვენზე ანუ გვეშინია ხოლმე ხშირად რო აი ჩვენზე მაგარი ტიპები მოვიყვანოთ გუნდში, იმიტომ რომ რაღაც დავიჩრდილებით, ანუ ეგო გვაყოლას, მაგრამ ყველაზე ხო არ მაგ ყველაზე მნიშვნელოვანია და ყველაზე მაგარია თუ შეძლებ რომ შენს გუნდში მოიყვანო შენზე მაგარი. ოღონდ უნდა იცოდე როგორი ურთიერთობა შემდეგ და როგორ მართო შეყოს შენზე მაგრები. ანუ უნდა მიცე მათ თავისუფლება რაღაც ზონაზე და არ უნდა დაიწყო მათი მაიკრო მენეჯმენტი. როგორი ადამიანები ჭირდება სტარტაპს? ერთ-ერთი ანუ ინვესტორთან მქონდა ამის შეხვედრა ნორვეგიაში და თქვა რომ აი ყოველას ეთყობაო წინასწარო აი რომ უსმენთო რა სტარტაპ პიჩინგს რო აკეთებენო სტარტაპების ეთყობაო რომ აი ინვესტიციას რომ მივცემო ეხაო რა ეს გაიქცევა და ხასტუხს და პიჯაქს იყიდისო რა პირველ რიგშიო რომ ანუ ისეთი ტიპები არიანო რაღაც ცოტა თავის გამოჩენა რო უყვართ და არა სტარტაპ გაიზარიან არიან ესეთებიო და არიანო აი მოდია კეტებითო რაღაც ისეთი დახეული ჯინსებითო და რაღაც ძალიან გიჟები და ძალიან კრეატიულები და ეგეთების გუჯერაა უფრო აქ თუ არ თქვენ უფრო ვიდრე აი ისეთი ტიპებისკენა რომელიც ვიცითო რა რომელ აი რომელ მაღაზიაში შევა და რომელ პიჯაქს იყიდისო უკვე ზუსტად რა ვიცითო რა და ზუსტად ესეთი ადამიანები ჭირდება სტარტაპს რაღაც ცოტა გიჟი weird tech შეიძლება nerd ტიპები რომლებიც ანუ ცოდნაც აქვს და მაგარი მოტივირებულები არიან რომ ახალი რაღაც შექმნან ანუ ამას ყველა გუნჩი წირს გადანაწილება და ანუ ამას ყველა არ ვაქცეთხობე თავიდან ყურადღებას. ანუ შევიკრიბებით მაგას მეგობრები, თუნდაც გამოცდილები, მაგრამ თავიდან ვარიდებთ ყველა ამ თემაზე ლაპარაკს თავს. რომ აი ჩვენ რაღაც ჯერ მოდი ეს გავაკეთოთ და მერე ვილაპარაკოთ ამაზე. თავიდან ყველაფერი კარგად მიდის, გუნდიც მაგრად მუშაობს. ერთად, მაგრამ უკვე რო წამოიწევა ხოლმე წილის თემა, ანუ გვიან. შეიძლება ის მოიხდეს, რომ გუნდი საერთოდ დაიშალოს. იმიტომ რომ თავიდან თუ გიჭირდა რომ გეთქვა გუნდის ლიდერს, ან ყველაზე მეტ საქმეს ვინც აკეთებს, მეტი ენერგიას ვინც დებს, რომ აი მე უნდა მქონდეს რაღაც საკონტროლო პაკეტი, მე რო იტყვი ამას უკვე, ანუ გუნდში რაღაც ცოტა უთანხმოებას გამოიწევს. ამიტომ თავიდანვე უნდა იყოს გუნდში შეთანხმება, ვის რა მოლოდინი შეიძლება ჰქონდეს. და ზოგჯერ ესეთი დიცულოვნები ვართ ხოლმე, რომ ყოველს თანაბარი წილი აქვს. ან უბრალოდ ვაძლევთ ადამიანს წილს, რომ აი კი იდეა მოვიფიქრეთ, ახლა დავიწყეთ ესე წილები გადავანაწილეთ, ეს არ ხდება. ანუ ხდება ხოლმე ისე, რომ სტარტაპში იწყებ მუშაობას, წილს გადაანაწილებ და ეს ადამიანი არაფერს აღარ აკეთებს გუნდისთვის. ერთი 6 თვე იმუშავებს და დანარჩენი დრო უკვე თავის ენერგიას აღარ დებს. შესაბამისად წილი გეკარგება, ინვესტორიც რა მოყავს, იმას ხო წილი უნდა გასცე ამ ინვესტორზე. შესაბამისად წილი გეკარგება და ვეღარ აკონტროლებ კარგად შენ სტარტაპს. ამიტომ ხშირად აკეთებ მე ხოლმე ესე ზოგიერთი სტარტაპი ჭკვიანურად, როდესაც წილს გასცემს თავის გუნდის წევრზე. გამოსყიდვის თემას აკეთებს, რომ აი კონტრაქტს აკეთებენ, თუ ესა და შენ ამ წილს მიიღებ იმ შემთხვევაში, თუ ორი წელი სტარტაპში შენს ენერგიას ჩადებ და აქტიურად იქნები ჩართული. სტარტაპისთვის ყველაზე დამღუპველი არის დამფუძნებელი, რომელსაც აქვს წილი და არაფერს არ აკეთებს ამ სტარტაპისთვის. ანუ ჩათვალეთ, რომ ის არის დაკარგული სპეისი, რომელიც შეგიძლიათ ამით გამოიყენოთ ეს ნაწილი, ეს წილი, სხვა სტარტაპერის ძალიან მაგარი ტიპის მოსაყვანად ან ინვესტორისთვის, რომ დააინტერესოთ და შემდეგ ინვესტიცია ჩადოს. მოსმერა და გაზიარება, ხშირად არის ხოლმე, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ყველგან სტარტაპშიდაც, ანუ კონსენსუსია მნიშვნელოვანი, რადგან გუნდი აღწევს კონსენსუსს. მაგრამ ეს არ არის ის კონსენსუსი, ერთი რაღაცას, ერთი რო იტყვის ერთი გუნდის წევრი რაღაცას და ყველა რომ კი, ეგრეა. არა, ანუ ყველა იდეა უნდა იყოს მოსმენილი და შემდეგ უნდა მოხდეს ამ ვოუტინგი, რომელი იდეისკენ იხება უმრავლესობა მათგანი. და ხშირად ხდება ხოლმე არ უსმენენ ერთმანეთს, გაზიარება არ ხდება, ერთი ადამიანი და ესე დაждდება და გადაწყვეტს ყველაფერს, ანუ სტარტაპში ესე არ ხდება. და ძალიან დემოტივატორია. მით უმეტეს, როდესაც არ გაქვს ინვესტიცია, არ შეგიძლია რომ ფინანსურად შენი გუნდის წევრები უზრუნველყო და თუ პლუს ამას შენ ბოსი გამოდიხარ რაღაც ბრძანებლობ და არ უსმენთ ერთმანეს, ძალიან დიდი დემოტივატორია დაკარგო და პირველ რიგში ამ გუნდიდან გარბია ხოლმე ტექნიკურ tech guys, პროგრამისტები და დეველოპერები და ასე შემდეგ. ანუ პირველ რიგში ეგენი დაგეკარგებიან. გუნდის მართვა. ანუ წირაზეც ვახსენე და თუ მაგარი ტიპები მოყავს, ანუ გუნდის მართვა უფრო გამოცდილი უნდა იყოს გუნდის მართვაში, უნდა მისცემ მათ მაქსიმალური თავისუფლება, რაღაც ჩარჩოები არსებობს მათაც, მაგრამ მაქსიმალური თავისუფლება რა თავისი ცოდნა გამოიყენოს, იმიტომ რომ
ეხა ერთი Google-ის CEO-მ თქვა, რომ CEO-ები უნდა ვიყოთ, CEO უნდა იყოს CIO, Chief Innovation Officer-ო. და ინოვაცია არ ხდება მაშინ, როდესაც ზღუდავ ადამიანებს და უწესებ რაღაც ზღვარს. ანუ ინოვაციას ვერ მოთხოვ, ვერც მოთხოვ ადამიანს, უბრალოდ ნება უნდა დართო შენ გულის წერს, რომ იყოს ინოვაციური, ანუ სივრცე უნდა მისცე იმს. წარუმატებლობის გამოყენება. ანუ ყოველთვის აი რამდენ გუჩი მუშავია და ვაკვირდები ხოლმე ადამიანებს. ანუ ზოგჯერ წარმატებით დროს ხო ყოველს გვიხარია რომ ერთად ვართ და რაღაც და წარმატებლობის დროს შეიძლება ხოლმე ერთმანეთზე გადაბრალება, რომ აი ჩემრალი კი არ არის, აი პროგრამისტმა რაღაც დაუშვა. ანუ ამ დროს არის ხოლმე ერთიანობა მნიშვნელოვანი და თან ფლექსიბილიტი. ანუ მზაობა იმისთვის, რომ თუ წარმატებლობის შემთხვევაში შეიცვალა, დააპივოტოთ, არ ვიცი ხსმენია თუ არა პივოტინგის შესახებ. აი, შეიცვალოთ გეზი და სულ სხვა რაღაც შეიძლება გააკეთოთ და ამისთვის უნდა იყოს მზად. იმიტომ რომ ხშირად იდეის ავტორს იმდენად უყვარდება ხოლმე თავის იდეა, არ არის ფლექსიბილი და არც მზად არის, რომ რამე შეცვალოს. ამაში თუ დაინახა, რომ ბაზარი არ რეაგირებს, გაყიდვები არ ხდება, მარკეტ სინამდვილეში თუ მე არ ჭირდება თქვენი იდეა და ამისთვის უნდა იყოს ყველა გუნდის წევრი და თუმცა იდეის ავტორი ფლექსიბილი, რომ შეცვალოთ გეზი და რაღაც სხვა მხრივ წახვიდეთ და აქ ნახეთ, რომ პინგვინი ამზად და ჰაიაში გასაფრენენ, მაგრამ აუფეთქდა რაკეტა და თევზაობა დაიწყო. ის თოკი, რომელიც ამაგრებს რაკეტასთან, გამოიყენა აკესის გასაკეთებლად თევზი ჭერს. Ну, ეს მაგალითი ცოტა ისეთია, ზოგადია, მაგრამ ანუ უნდა იყოს მზად, რომ აი თქვენს იდეაზე არ ჩაიციკლოთ, ესე თქვა და მზად იყოს ცვლილებებისთვის. საიდან მოდის იდეები? ხშირად აი თავიდან ფაუნდერებზე არა შეიძლება, მაგრამ აი რო გაზრდი გუნდს და ბევრი ხართ უკვე სტარტაპში, არ ვიცი რამდენ თქვენ გას. რამდენ ყავს თქვენიდან 5 ადამიანზე მეტი სტარტაპში? ოკეი. ხშირად ხდება ხოლმე იდეების დაბლოკვა ახალი ტიპებისგან, ანუ ახლები რომ მოდიან, ისე უყურებენ, აი გამოცდილი არ არის რაღაც და აი ჩვენ ვართ, აი თავიდან ვინც დავიწყე, ჩვენ ვართ იდეების გენერატორი, ჩვენ უნდა მოვიფიქროთ. ეგრე არ ხდება ხოლმე, შეიძლება ეს პატარა ახალი ტიპი ვინც მოვა თქვენთან და გამოცდილება არ აქვს, იქედან რაც ამწყინვალე იდეა წამოვიდეს, ამიტომ უნდა ვიყოთ ყოველთვის მზად, რომ ეს მოვისმინოთ, გავიგოთ რას ამბობენ და გავითვალისწინოთ. შეიძლება იქაც იყოს რაღაც ოქრო დამალული. ინვესტორის ინტერესი. ხო, არიან ესეთი სტარტაპერებიც, ერთი ადამიანი, შეიძლება იყოს tech guy, შეიძლება იყოს business ტიპი, შეიძლება იყოს creative guy, რომელსაც მოიფიქრა იდეა, დაიწყო მარტო ეს ყველაფერი და ბოლომდე ცდილობს, რომ ეს ინვესტორების წინაშე დაამტკიცოს, რომ ეს იდეა მაგარია და ინვესტიცია მოიპოვოს. ინვესტორებს ესეთი ადამიანები ნაკლებად აინტერესებს, ანუ lone wolves ეძახიან, ანუ მარტოხელა მგლები. რომ ან და ცდილობენ, რომ აი დაარწმუნონ ინვესტორი იდეის სიმაგრეში, მაგრამ ერთ-ერთი ინვესტორმა თქვა, თუ არ ვიცი, სან-ფრანცისკოში გლობალური მეწარმეობის სამიტზე, რომ აი არ ვენდობითო ისეთ ადამიანს, რომელიც მარტო გამოდის, მარტოა გუნჩი, კარგი იდეა აქვს, მაგრამ ჩვენ მათ შეარჩევდეთ ინვესტიციას, იმიტომ რომ ჩვენ პირველ რიგში გვაინტერესებს, თუ სხვები რამდენად დაარწმუნოთ და რამდენად დააჯერეთ თქვენ იდეის სიკარგეში. თუ თქვენ მარტო ხართ და გუნდი არ ყავთ, ესე იგი ჯერ ვერ დაარწმუნოთ ვერავინ. შესაბამისად თვითონ ინვესტორი არ ჩადებს ამ თანხაში ფულს, სადაც გუნდი არ არის, რაღაც შეკრული არ არის და არავის, ანუ ხალხი არ იზიარებს შენს იდეას. ინდონეზია რო ჩაერთოს. ინვესტორის ინტერესი არის გუნდი, რომელიც არის, რომელსაც აქვს გამოცდილება, რომელიც შედგება განსხვავებული ტიპის ადამიანებისაგან. და ანუ ეს არის ის, რაც ანუ ინვესტორებისგან მოვისმინე ამ ხნის განმავლობაში, რა აინტერესებთ მას. ერთია მოსმენის უნარი და მოსმენის უნარში რა იგულისხმება. ანუ ეხლა სიდ ფორუმი არ ვიცი ხსმენეთ თუ არა. ხო, ანუ სიდ ფორუმში მიიღებდი ჩემი სტარტაპით მონაწილეობას და იქ იყო ძალიან ბევრი კარგი იდეა, კარგი სტარტაპერები და უბრალოდ ერთ ნორვეგიელი არის ხელმძღვანელი ამ სიდ ფორუმის, სტაინსტაინერი. რომ ფიდბექები გითხრა, რომ აი ეს გამოასწორეთ, იქნებ გუნზე უფრო მეტი აქცენტი გააკეთოთ, ან რომ გამზადებდა ინვესტორებთან შეხვედრაზე. და ანუ ზოგმა ჩვენგანმა სრულიად შევცვალათ ეს ჩვენი პრეზენტაცია ინვესტორებისთვის, რომ გაგვეთვალისწინებია ეს, რაც მან თქვა, რომ აი კარგი რაღაც ფიდბექები მოგცა. და ზოგმა აუ რამდენჯერ გამოსულა რა ესეთ რაღაცეებზე და მე ვიცი, ეხა ამან არ იცის, მე ვიცი, რაც უნდა ვილაპარაკო, გუნდი საერთოდ არ მჭირდება სლაიდი, ბიზნეს მოდელი, რა ბიზნეს მოდელი ჯეხო ეს იდეა უნდა იყოს და ასე შემდეგ. ანუ არ გაითვალისწინეს. შესაბამისად, ამ ბოლო ტურში ვინც გავიმარჯვა, ორმა გუნდმა გავიმარჯვეთ, ანუ მე და კიდევ ერთმა გუნდმა, ჩემმა სტარტაპმა და ერთმა გუნდმა გავიმარჯვეთ, ვინც მოისმინეს ყველაფერი, ყველაფერი გავითვალისწინეთ თავიდან ბოლომდე და ანუ ეს ყველაფერი გადმოვეცით, რა რა
ინოვაციას გვაქვს და ყველაფერი ჩავდეთ ამ სლაიდებში თუ პრეზენტაციაში და პიჩში. Да, ანუ ინვესტორებს აინტერესებს ანუ მოსმენის უნარი. როდესაც ანუ როდესაც ინვესტორი თქვენში ფულს დებს, არ არის ესე რომ აი ფული ჩადო და წავიდა კარგად იყავი და ნახავთ 10 წლის მერე. არ არის ესე. ანუ თქვენ იღებთ კიდევ ერთ დამატებით გუნდის წევრს. ანუ თქვენი გუნდის ნაწილი ხდება ეს ინვესტორი, ოჯახის წევრი ხდება. ამიტომ ანუ ამ ინვესტორს უნდა იყოს მზადი იმის გააჩნია კიდევ რა თანხასდებს. უნდა იყოს მზადი იმისთვის, რომ ექნება რჩევები, ექნება თავისი ინტერესები და აინტერესებს ისეთ ადამიანთან ურთიერთობა, რომელსაც აქვს მოსმენის უნარი. რომელიც თავი ამ კარგ რჩევებს გაითვალისწინებს თუ არა და მოისმენს მაინც და რაღაცებს თქვათ ფიდბექს მიიღებს, ესე ვთქვათ. აღსრულების და ზრდის უნარი. ანუ ეხლა ზაფხულში ვიყავი, ხო, სწორად მახსოვს, ზაფხულში ვიყავი სან-ფრანცისკოში გლობალური მეწარმეობის სამიტზე და ანუ იქ იყო, ანუ აქ სულ ვამბობთ ხოლმე, რომ აი ყველაფერი შეგვიძლია, აი თუნდაც ვიყო რაღაც 16 წლის ბავშვი, რომელსაც არაქარანაირი გამოცდილება შეიძლება შევქნა რაღაც software and hardware ძალიან მაგარი რაღაც. ანუ რაღაც мотиваციას ვაძლევთ ხოლმე ერთმანეთს. მაგრამ იქ რა ჩავედა მეც ესე მჯერო და აი სულ არ არის დიპლომი საჭირო და ესეთი რაღაცები წამოვიდა ამ ბოლო დროს ტენდენციები რომ აი მე დიპლომის და ცოდნის გარეშე რა შემიძლია რაღაც სტარტაპი შექმნა და იქ რა ჩავედი ნახე რომ ანუ ტიპები რომლებიც შექმნეს დიდი სტარტაპები შეხვდით მარკ ზუკერბერგს უბერის დირექტორს შეხვდით კურსერას და რომ უსან ამ ადამიანს YouTube-ის დირექტორს ასე შემდეგ უსმენ ამ ადამიანს და ხედავთ რომ მაგათ კურსერას დაფუძნებელი არის სტენფორდის უნივერსიტეტის ლექტორი. ხელი რომ გაიწვდინოს, იქვე ყავს მაგარი სტარტაპერები რომ მოისმენს მათი ფიდბექი, ყავს ძალიან მაგარი მენტორები, აქვს ინვესტიცია სილიკონ ვალიზე გარშემო ნებისმიერ გაშელება მივიდეს და ანუ ძალიან ძლიერი ადამიანების მიერ, ან ძალიან ძლიერი ცოდნა და ბექგრაუნდი დაწყებული სტარტაპებია. ჩვენთან ესე დავიწყეთ ტენდენცია წამოვიდა რომ აი ნებისმიერ დროს შეგვიძლია რომ დავიწყოთ არანაირი ცოდნა არ არის საჭირო და არა და არის ცოდნა საჭირო, არის მზაობა საჭირო და უფრო აი როგორც თქვი ჯენერალისტობა კარგია, მაგრამ გუნდში თუ შენ ხარ ჯენერალისტი აუცილებლად უნდა ყოლეს კარგი სპეციალისტები. ანუ მე ვერასდროს ვერ გავაკეთებდი ახლა ოლეცი, რაც არის ჩემი სტარტაპი ცენტრალიზებული სისტემა ონლაინ რეკლამის განთავსებისთვის, ვერასდროს ვერ გავაკეთებდი, იმიტომ რომ არ მაქვს ტექნიკური ცოდნა, თუ არ მეყოლებოდა კარგი პროგრამისტი, რომელიც ახლა ამ ოთახში სხვათა შორის. და ანუ თუ შეხარ ჯენერალისტი, უნდა ყავდეს კარგი სპეციალისტები გუნდში. და უნდა ქონდეს, ანუ შენ თუმცირი აღსრულების და ზრდის უნარი უნდა ქონდეს სტარტაპში, რომ აღასრულო ის იდეა და განახორციელო და მართო გუნდი კარგად. ტალანტი. ანუ ტალანტი ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ინვესტორები აქცევენ ყურადღებას, ან ნიჭი კონკრეტულ რაღაცეებს, შეიძლება არ ქონდეს დიდი გამოცდილება, ანუ ამ შემთხვევაში, მაგრამ ქონდეს ნიჭი, აი იყო რაღაც კარგი კომუნიკატორი, გაყიდვებში იყო რაღაც ძალიან მაგარი უნარი ქონდეს და ამ შემდეგ რომ შენი პროდუქტი მიიტანო ბაზრამდე და მოახდინო მისი რეალიზაცია. ისტორია. ისტორიაში ან გულისხმობს, იგულისხმება სტარტაპერების, ანუ გუნჩი ხა ვინც ყავთ, ან ვინც გეყოლებათ. მათთან მუშაობის წინაწარი გამოცდილება, ანუ ადრეული გამოცდილება, ანუ როგორც თქვი, ეს არ გულისხმობთ მას, რომ ერთი კვირა მუშაობით რაღაც პროექტზე ერთად, ანუ გაგიკეთებიათ ერთად აქამდე რაღაც დიდი, როგორც არის ეხა რაღაც სტარტაპი და ეხა თუ რაღაცას რო ეჭიდებით, თუ გაგიკეთებიათ ძალიან მაგარია. ანუ ამას უკვე ინვესტორი ძალიან დიდ პრიორიტეტს ანიჭებს. აი შეიძლება ვიღაც იყოს, რომ ძალიან მაგარი იდეა ქონდეს, მაგრამ თქვენი კარგი იდეა, სწორ დროს აღებული, კარგ გუნთან ერთად, რომელსაც თანაც ქონდათ უკვე previous experience ანუ წინა სამუშაო გამოცდილება და ასევე თუ გაგიკეთებიათ სტარტაპი მათთან ერთად და გაგიკეთებიათ exit-ი. Exit-ი ალბათ იცით რას ნიშნავს, როდესაც სტარტაპის ხდება სტარტაპის გაყიდვა, ან IPO-ზე გახვალთ, IPO ცოტა ისეთი dreamer-ი ხომ, dreamer-ი, მაგრამ ანუ სუბცირე გაყიდვა მაინც გაგიკეთებიათ. და რაღაც value driver-ი არის სტარტაპების, როცა ინვესტორს ეუბნები, რომ მე ჩემ გუნდთან ერთად მქონდა აქამდე სტარტაპის შექმნის გამოცდილება და მაქვს exit-ი. ეს არის ძალიან მაგარი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინვესტორი უკვე წამოვიდა, გისვამს, კითხობს და გელაპარაკებს და შეიძლება სხვას ყურადღება არ მიაქცე. და გამოცდილება, ანუ სულცირე, ანუ გუნდის ლიდერს უნდა ქონდეს გუნდის მართვის წინა გამოცდილება, რაღაც უნდა ქონდეს შექმნილი, რომ ინვესტორი დაინტერესდეს მითი და ანუ სანდოობა გამოიწვიოს ინვესტორში, რომ აი მე შეიძლება ამ ადამიანს ვენდო, იმიტომ რომ ის კი არ არის ვიღაც, ვინც სუბთაფურცლით მოვიდა ჩემთან, სადაც მე არ შემიძლია მისი CV ნახო და რა გავუკეთებია აქამდე, არა, ანუ მე ვიცი, რომ აი ეს რაღაცები გავუკეთებია. ეხლა ჩვენ ერთ-ერთ სტარტაპზე ჩამოვიდა ამერიკელი ინვესტორი, რომელსაც გადაწყვეტა, რომ თანხა ჩაედო ჩვენ ერთ-ერთ სტარტაპში, საკმაოდ დიდი თანხა,
და ჩვენი ანუ გუნდი, ერთ-ერთი სტარტაპის გუნდი დაისვა და ყველაფერი გამოკითხა ბავშვობიდან მოყოლებული, დღემდე რა გაუკეთებიათ, იმიტომ რომ მისთვის სანამ გადაწყვეტდა რომ აი ეს ფული რაღაც კონკრეტულ მომენტში გადმორიცხოს და კონტრაქტი გააკეთოს. მნიშვნელოვანია ვის შედებს, რა ადამიანებს შედებს ამ თანხას. აი რაღაც ერთის დიდი სივი შეადგინა, ასე ვთქვათ. და ესეთი რაღაც თქვა, რომ ჩემთვის მნიშვნელოვანია რა ანუ საქმე პირველ რიგში ვის შევდებ თანხას და გუნდი ვინ არის. და შესაბამისად ეს გამოცდილებას ანუ არ უნდა უგულებელყოთ და ანუ რა თქვა, რომ აი შეიძლება გამოცდილება არ მაქვს, მაგრამ ძალიან მაგარი სტარტაპი შევიდე და გავაკეთე. სულ მცირე, იმიტომ რომ თანხა გჭირდებათ, რომ წარმატებული იყოს თქვენი სტარტაპი, თუ თქვენი თანხა არ გაქვთ, ან თქვენი ფული არ გაქვთ, რომელიც შეგიძლიათ ჩადოთ, მნიშვნელოვანია, რომ ეს გამოცდილება გქონდეთ, რომელიც ინვესტორს აჩვენებთ და ის დაინტერესდება თქვენით. ხო, ან თუ ეს ყველაფერი გაქვთ, ყავთ ძალიან მაგარი გუნდი, დავით და გოლიათის ამბავი, ანუ თქვენი პატარა გუნდით შეგიძლიათ ძალიან მაგარი, ანუ დიდი ბაზარი დაიპყროთ. და კიდევ ერთი, არასოდეს არ უნდა იფიქროთ ლოკალურად, თუნდაც გუნდის შექმნაში, თუ აპირებთ რაიმე გლობალურს, უნდა იყოთ მზად, რომ აი სხვა უცხოელი ტიპები ჩემოიყვანოთ გუნდში და მზა უნდა იყოთ იმისათვის, რომ თქვენი იდეა და თქვენი უნარები იყოს საჭირო იმისთვის, რომ თან საკმარისი იმისთვის, რომ მართოთ გლობალური გუნდი. სულ ეს იყო, თუ რაიმე კითხვები გაქვთ? გესმენ? ანუ ერთი კითხვა საკაში მოტივაციას დაკავშირებით, რომ სტარტაპის გუნდზე თუ საუბრობთ, ყველა მისთვის რომ სტარტაპი თავიდან არ დებ რაღაც თანხას და ადი თანხას, არ აქვს ბიუჯეტი, ხო? ანუ ის იმის რომ ვთქვათ, ანს გაულება მიცეთ შენი გუნდის წევრებს და შენ როგორც შენი გამოცდილებიდან გამომდინარე, რომ როგორ უნდა იყოს, ანუ კი კარგი იდეა, ყველაფერი კარგია შეიძლება, მაგრამ არათროში გაწერილი არ, ხო, ეს თან რომ მიიღწიოს თავის ბიზნესს, უბრალოდ ინვესტორებმა დააფინანსოს, ან უბრალოდ მოგებაზე გავიდეს, რაღაც პროცესი არის, ხო? აი მომენტში რა დეტალებს ვფიქრობ მოტივაციისთვის გუნდის შესანარჩუნებლად. ყველაზე მადლობა, კარგი კითხვა არის, ყველაზე მნიშვნელოვანი ამ დროს არის ხოლმე იმ ან თუ ტექნოლოგიურ სტარტაპს აკეთებ და მე მქონია ეგეთი გამოცდილება, რომ ანუ წინაზედაც, რომ აი ერთი წელი ვიმუშავეთ, გუნდმა იმუშავა სრულად ანაზღაურების გარეშე, ერთი წელი. და ანუ ყველაზე რთული არის ამ დროს მოტივაცია მიცე პროგრამისტებს, რომლებიც ანუ არის ტექნოლოგიური სტარტაპი, ყველაზე მეტი სამუშაო მათ აქვთ, რომ ეს კოდი დაწერონ და ძალიან მაგარი რაღაც პლატფორმა შექმნან და ანუ რაღაც small trick კონდა რა, ძალიან ბევრი ადამიანს ველაპარაკე ამაზე, როგორ შეიძლება ამ ადამიანის мотиваცია გაუკეთოთ და რაღაც ანუ ესეთ რაღაცას ვაკეთებით ხოლმე, რომ ყოველ პარასკევს ჩვენს პროგრამისტებს ვუკეთებით ვახშამს. ანუ ერთად მუშაობთ ხოლმე, ოფისი არ ქონდა, ანუ სახლში მუშაობთ ხოლმე, ხან ერთი გუნდერის სახლში, ხან მეორესთან და რაღაც ვახშამს special dishes კონდა რა, სპეციალურ პროგრამისტებისთვის, ხან კრუასანები გამოუცხოთ, ანუ ჩვენ თუკეთებით ხოლმე, რომ გაგვეხარებინა და ანუ რაღაც კულტურა უნდა ჩამოყალიბდეს, თუ ანაზღაურებას ვერაკეთებ. რაღაც ხო კომპანია, ანუ სტარტაპში რაღაც კულტურა უნდა ჩამოყალიბდეს, რომ შენ ანაზღაურებს ვერუკეთებ, მაგრამ at least make them happy. ანუ რომ მუშაობა შენთან ერთად. ანუ ამას ვაკეთებდით, რომ კარგად იგრძნონ თავი და მაგრამ ეს დიდხანს ვერ გაქაჩა, იმიტომ რომ ერთი წელი ანაზღაურების გარეშე და ინვესტიციების გარეშე ძალიან რთულია და მე ეს სტარტაპი დაგვეშალა უბრალოდ ჩვეულებრივად. ხო, მაგრამ ანუ ესეც ვთქვით, რომ კომფორტულად და კარგად იგრძნოთ თავი. ანთან იდეის უნდა ჯეროდეს და მისის შენი. აი იდეა შეიძლება ჯეროდეს, აი დიდი ხანი შეიძლება გაქვს. ეს ბიურომუტაც მიმშავია, მაგრამ აი იდეის რამდენი ხანი გაჭიროდეს, ხო? ანუ ის რაც არ უნდა. გააჩნია რა თქმა უნდა რამდენი ხანი, მაგრამ ყველა ვარიანტი არის, რაღაც შეიძლება რუსებს წავიდეს კარგად საქმე, ყველა რაღაც იდეელებს შეექნეს, მაგრამ გაჭიდეს პრობლემა. პრობლემა ყოველთვის არსებობს, ამიტომ არ საჭირო უკან დაბრუნება ხოლმე ხშირად გადახედვა რაღაც რაღაცეების. აი პრობლემა გუნდში კიდე მან და ისეთ მოტივაცია რომ აკეთება გუნდისთვის, როცა პრობლემას ხედავ. აი პრობლემა კიდე გუნდში შეიძლება თანხაც იყოს და იმ ამის იყოს, მაგრამ ეს მოტივაციის ან ფინანსურ ხარეს როცა არეგულირებს მოტივაცია რა. ა ბიუჯეტ თქვა ბიურიდან გამიგია რომ ძალიან მაგარი კომპანიის უფროსები არ ამ თანხასაც კარგს უხდია, მაგრამ მოდიან იმ რომ მოტივაციას არა ფინანსური იყო დიდი, მაგრამ მოტივაცია მეორე პერსონალური მოტივაცია არის. ეხა მაგალ გასაურებს ვაკეთებ პოტერში. და მოვიდნენ ადამიანები, რომლებსაც აქვთ 2000 ლარზე მეტი ხელფასი, მაგრამ უბრალოდ აღარ შეუძლიათ თავის კომპანიიდან მოდიან, აღარ შეუძლიათ იყოფნენ, იმიტომ რომ ვეღარ იზრდებიან და ანუ ხო. კი, გაცილებით ნაკლები. სტარტაპს ეგ პლუსი აქვს, უფრო პატარა არის, უფრო უშუალო არ ურთიერთობები არის და თქვა ის ბიურს აქვს, მე ბიური მიგაც რომ წამოსულა დიდი კომპანია და არ დაუწყია ესე პატარა თემაში იდეის გამოდაგვის, იმიტომ რომ ის მოსაბეზე ტოპ მენეჯერი რომელსაც
კიდევ ზოგი არის სტრატეგიო საქმე. და მინდა გითხრა რომ ანუ იმ მქონია ორი გამოცდილება სტარტაპში რაც უხდიდი ანაზღაურებას, იმიტომ რომ ინვესტიცია ქონდა და სტარტაპში სადაც არ უხდიდი ანაზღაურებას. და ხშირად არის ხოლმე რომ აი გაყიდვების ტიპები, მაგალითად ხო? გაყიდვების ტიპები, აი სადაც არ უხდიდი ხელფასიფრო მაგრად მუშაობდნენ. ვიდრე სადაც უხდიდი ხელფას. და ეგეც დამოკიდებულია იმაზე, ანუ ანაზღაურება აქ არაფერშუაში არ არის. კი. ანუ პირველ, ანუ შეიძლება ადამიანმა 1 წელი და 2 წელი იმუშაოს ანაზღაურების გარეშე. თავარია იცოდე როგორ ხო? ეგა ძამშობა. ვიცით არასამთავრობოში გამოსილება. ექსექტორი. კი, არა, მაგრამ ანუ ეშმაკობაზე არ გულისხმობ აქ, მე იქნემ ჰეპი. ხო. ეგა ძამშობა. დიახ. აი, თავიდან რო ახსენე, ანუ გუდი რო ყალიბდება და თავიდანვე რო ხდება ცდილი და დანაწილება, ანუ სამი ტიპი ვახსენე, აიდია კე როგორ ხარ დაკავებული მაგალითად საშუალოდ როგორ ნაწილდება ხოლმე ნაწილდება როგორ იდეალური ვარიანტი მაგალითად ან მაგალითად ბიზნეს განთქვაი ყველაფერი და ყველაფერს კეთება მაგალითად ტექნიკური ინსტრუქციებს შეიძლება იმას გავუშვათ ამბიცია რომ მაგალითად მე ამას ვაკეთებ და 5% რატომ ახლა ყველა ოპტიმალური სტილით გადაწყდება ალბათ როგორ იქნება ხო, ანუ ეს კაი, მადლობა ამ კითხვის, კარგი კითხვა. მქონდა ესეთი შემთხვევაც, რომ ანუ ერთმა ადამიანმა მოიფიქრა იდეა და მე ერთად მუშაობდით და ამ ადამიანს ჰქონდა საკონტროლო პაკეტი მაგალითად, მაგრამ ანუ არც ეს არ არის სწორი და მეორე, ანუ როგორ უნდა ხდებოდეს იდეების განაწილება. ანუ ძირითადად ჩვენ შემთხვევაში, ანუ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, იმ ადამიანს აქვს საკონტროლო პაკეტი, რომელსაც მოაქვს ინვესტიცია, რომელსაც მოიფიქრა იდეა. ანუ უფრო მეტი value, რომელსაც მოაქვს სტარტაპში ამ შემთხვევაში რა. და შემდეგ შეიძლება ინვესტიციით, ანუ უბრალოდ დაანაზღაურო სხვა თანამშრომელი, მაგალითად და წილი არ ქონდეს. გააჩნია თუ ერთად იწყებთ, შეთანხმების საკითხიც არის, მაგრამ შენ თუ მზადხარო 2 წელი რაღაცა იმუშაოს სტარტაპზე, ანუ თელი შენი ენერგიით და მეორე შენი გუნდელი არ არის ამის ზუსტად, რა თქმა უნდა, ანუ ამ შემთხვევაში ის ვინც მეტ ენერგიას ჩადებს და მეტ შრომას ჩადებს, მას უნდა ქონდეს მეტი წილი. მაგრამ აქ მნიშვნელოვანი არის ხომ ესეთი რაღაც, რომ აი, იმიტომ ამაფრო სამი გუნდი, ანუ თავიდან ვინც იწყებს, სამი ადამიანზე მეტი არ უნდა იყოს და უნდა იყოს წილები კარგად გადანაწილებული და ერთ ადამიანს უნდა ქონდეს საკონტროლო პაკეტი, იმიტომ რომ გადაწყვეტილების მიღება უჭირთ ხოლმე მერე, თუ არ არის ერთი ადამიანი, რომელსაც აქვს საკონტროლო პაკეტი. აა 20-20-ზე. კი, რაც არ უნდა მეგო. როგორ? ორი სტარტაპი ერთ გაკეთებიათ? აა, არა. ერთდროულად არა. და ხო, ანუ ეს კარგი ის იყო რაღაც კომენტარი. ანუ არია ხოლმე ესე გვარტ ხოლმე, რომ აი მაგარი იდეა მაქვს, მაგარი გუნდი მყავს, ყველაფერი კარგია, მაგრამ მოდი, იცი რა, ესეც მაინტერესებს, ესეც მაინტერესებს, კიდე ესეც მაინტერესებს. ძალიან საშინელებაა, იმიტომ რომ ერთად ანუ სტარტაპია თავისთავად ძალიან დიდი რაღაც, რომელსაც სერიოზულად უნდა შევხედოთ და მთელი ენერგიას თუ არჩადათ, წარმატებას ვერ მიაღწევთ, შესაბამისად რამდენიც არ უნდა იყოს. არსებობს ანუ მაგაზე ვიფიქრე, არსებობს ეს რაღაც მაგალითად ერთთანთან დაკავშირებული ორი სხვა, რომელიც ერთმანეთს შეავსე, სამაგად სადისტრიბუციო სიტყვაზე რა ვიყოთ ანუ და რაღაც რომელიც პროდუქტს აწარმოებს. ხო. ან მაგ შემთხვევაში შეიძლება დასაშვებიც არის მაგაზე ვიფიქრე და სხვადასხვა ორი სხვადასხვა სტარტაპი. ოღონდ ერთმანეთთან დაკავშირებული, რომელიც ერთმანეთს საბოლოოდ შეავსე, როგორც შემოსებული პროდუქტი. ხო, მაგრამ გუნდი უნდა ყავდეს ალბათ, უფრო ჭკვიანი უნდა იქნებოდა, რომ შენ თუ ხარ ეს რაღაც ვინც მოიფიქრა, ორი გუნდი ყავდეს, რომელიც თაცაკე იმუშავებდა ამ საკითხზე და მე ერთ შეავსებდით ამ ბაზარს ერთად, მაგრამ ერთი ადამიანი რომ რამდენიმე რაღაცაზე მუშაობს, არ არის ეფექტური ზოგადადაც, განსაკუთრებით სტარტაპის შემთხვევაში. სტარტაპი შევაწყდეს ის ორი სტარტაპი. არ არის სტარტაპი. და სტარტაპი შეიძლება ღამის 5 საათზე და 3 საათზე და სამუშაო საათები იყოს სტარტაპისთვის. კი და ან სტარტაპი არ არის პარასკევსა შაბათ-კვირას რო ერთმანეთს პასუხს არცემა, იმიტომ რომ ვისვენებთ ხო. და 6 საათის მერე უკვე რო ოფლაინ არიან. ვაი, კარგი. არის ხოლმე კი ეგეთი რაღაცები. დიახ. მოგეთ მე სტარტაპი სტარტაპის ან мотиваცია გძელვადი ამ პერიოდში კარგად მუშაობს, რა თქმა უნდა, როცა შიდა პროექტებზე მუშაობს, მაგრამ მოკლევადიანი პერიოდისთვის, მაგალითად პროგრამის რო გადაუხადოთ ახლა ოღონ რაც ეკუთვნის მაგალითად სხვა შემთხვევაში შეკვეთაში რო იყო და იმაზე ბევრად ნაკლები თქვა. მოკლევადიანი პერიოდის мотиваციისთვის ესეთი მიდგომა სწორი იქნება თქვენი გამოცდილებიდან თუ არა? გაჩნია შენ პროგრამის, ანუ თუ შეიძლება პროგრამის. არა, ანუ ალბათ. ანუ ხო. ძელვადიანი мотиваცია ამ ადამიანებს აქვს, არა? კი. მაგრამ მოკლევადიანი мотиваციის სხვა საჭიროა, ასეთ ვიცით, ნებისმიერ სტარტაპში თუნდაც კომპანია რა აქვს უშუალოდ მოკლევადიან პერიოდში ნაკლები თანხის მიცემა და ასე თქოს მაგათად იმის 30% მაგათად ესეთი მისთვის იქ
იქნება ზოგადად თანამშრომლობისთვის დამოუკიდებელი პლანი. თუ რაიმე ბლოგის გააჩეს და პრობლემები ძალიან. არა, ისე ბოლოდინი კარგად ახსენე, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ამ დროს გუნდში იყოს საერთოდ ერთ და იგივე გვერდზე იყოს და ყველაფერი იყოს ნათელი, ვის რა ბოლოდინი შეიძლება ქონდეს. თავიდანვე რო გარკვეული იყოს, ძალიან მნიშვნელოვანია. რა ანაზღაურება შეიძლება ქონდეს მომავალში, წილი შეიძლება ქონდეს თუ არა და რამდენი. და შეიძლება ზე არ არის, ანუ სერიოზულად ვიც უყურებს სტარტაპებს და შეიძლება რომ ეს იდეა ძალიან მაგრამ გამართავს და გამოვა, ხაშეკლობასაც აკეთებ ხოლმე, რომ მე არაფერი შეიცვალოს. და ანაზღაურებას რაც ახება მოკლევადიან მოკლევადაში შეიძლება საერთოდ ანაზღაურებას არ მისცე მაგრამ ისე კარგად დაანახო მომავალში რა იქნება რომ ის მზად იყოს რომ რაღაც რამდენიმე თვე უფასოდ იმუშაოს მაგრამ მე ძალიან დიდი შემოსავალი ჰქონდეს ამ თავარი აღონ არ უნდა მოატყულო და ანუ ყველა აი მაგალითად შენ იღებდე ხელფასს და შენ პროგრამის ხელფასი არ ჰქონდეს ესე არ გამოვა ხო და ანუ არიან ადამიანები რომლებიც მასაცაც აკეთებენ ხო აქვთ ინვესტიცია და ხო მე კომპანიის გარეთ პროგრამებში შეიძლება კონდეს თავის თანამშრომლებს რომ ის პრობლემა რომ მოგვარდეს თავის თავი ბოლომდე ჩადოს შემდეგ ამ კომპანიაში. შეიძლება პირადმა პრობლემამ შეაფერხოს იმის მუშაობა, ხო? და ელემენტარულია. ამიტომ ანუ მაგით ანუ ხო, მაგრამ შეიძლება კი გააჩნია შენ სტარტაპის რეალობას. თუ შენ არ გაქვს ინვესტიცია არ გაქვს თანხა სტარტაპში, ვერ გადაუხდი ხო ფიზიკურად. ანუ ვერ ან მე მქონდა ეგეთი შემთხვევა, რომ აი თქვი კიდეც ერთი წელი უფასოდ მუშაობდნენ. ის ყველანი სტარტაპში. ანუ და ეხა მაგათ მაქვს ამ სტარტაპში რაც ვარ, ინვესტიცია გვაქვს და ანაზღაურებასაც უხდი თანამშრომლებს. მაგრამ ან მოლოდის გააჩნია თუ გაქვს თანხა და გადაუხდი შესაძლებლად ნომოურიგდე რამდენზია თანახმა რომ იმუშაოს და თუ არ გაქვს, მაშინ მოლოდინი უნდა შეუქმნას წორი, რომ იცი რა ეხა არ არის. მაგრამ რაღაც პერიოდის განმავლობაში თუ ძალიან მაგრად ვიმუშავთ, ამდენი გვექნება, ანუ ხედვა უნდა, არ ვიცით, გაგეცით თორემ. ზუსტად იცოდეთ იმას რა უნდა ზუსტად თქვენ ორგანიზაციაში მარტო არ არის აქ თანხა, იმიტომ ისეთ რაღაც შეიძლება დააუროთ, ან ისეთ რაღაც მოიდეთ მისგან, რაც მას არ უნდა რეალურად. კი, და ამ პერიოდში ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ მაგალითად თუ 1000 ლარი ეკუთვნის, მაგრამ არა კომპანიას 1000 ლარი, 200 ლარი რო გადაუხადო თქვა და აუხსნა სიტუაცია, იქნება თორე ეს არ არის სიტუაციას თუ შენ სწორად აუხსნე ყველაფერს, მოლოდინებს სწორად დასახავთ ერთად, არ მგონია, ჩემ შემთხვევაში არასდროს არ მქონია მაგაზე პრობლემა. მაგრამ ხო, კიდე ერთი არ გამომჩეს პრობლემა არის ხომ ესეთი რაღაც, ესეთი ადამიანი ხა გამახსენდა შენს კითხვაზე, რომ არიან ადამიანები, რომლებიც ვეღარ აკეთებენ საქმეს, იმიტომ რომ რაღაც პრობლემები აქვთ, პირადი პრობლემები, ან იმიტომ რომ სამსახურის დაწყება უნდა და ანაზღაურება ჭირდებათ, სტარტაპში საქმეს ვეღარ აკეთებენ, მაგრამ იმიტომ რომ მეგობრები არიან შენი, ვერ მიდიან, ან თან არც წასვლა უნდათ, დარჩენითაც ვერაფერს ვეღარ აკეთებენ. და ანუ ესეთი ადამიანები რაც შეიძლება მალე უნდა ესაუბრო, ან უნდა დარჩეს, ან უნდა წავიდეს. ანუ ან უნდა ბოლომდე იყოს ჩართული, ან უნდა წავიდეს. თორე ის რომ აი მორდება ერთმანეთში, აი მასე ერიდება რომ წავიდეს და მიგატოვოს. შენც გერიდება რომ გაუშვა, მაგრამ არა. შენგან ელოდებოდეს ხო? ანუ ამ დროს უნდა გაარკვიოთ, რომ ანუ ან წავიდეს, ან დარჩეს, იმიტომ რომ ძალიან ასე ვქოთ ჭედავს სტარტაპის წინსვლას, ხო? განსაკუთრებით თუ კიდე მასზეა დამოკან ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი როლი აქვს და მასზეა დამოკიდებული ბევრი რამ. მაგრამ ანუ უბრალოდ ფინ სიტყვაზე გითხრა ფინანსურად იძულებულიო დროებით ყველა შემიშო, მაგრამ მინდა მე მაინც ან ბოლომდე გითხრა მინდა, არა მე მინდა, მაგრამ უბრალოდ იძულებული ვარ ამ დროს. ხო, ანუ შენ თუ მიუდგები სერიოზულად პროფესიონალურად საქმეს, მაშინ ჯობია რომ დატოვოს სტარტაპი. მაგრამ შენ თუ ამბობ, რომ ეხა შეიძლება 3-4 თვე არ იმუშაოს ჩემმა სტარტაპმა, მაგრამ მე ეს ამას რომ მოაგვარებს თავის პროლებს და დაბრუნდება ჩემთან, მე გავაგრძელებს, ეგ უკვე არასერიოზული მიდგომაა. რეალობა შეიძლება დახტოს იმას დაბრუნებაში. ანუ და გაუშვა თქვენ ამბობთ ყველა. უნდა წავიდეს და შეიძლება მე დაბრუნდეს. უბრალოდ იმ მომენტში ის აფერხებს ყველაფერს, არ უნდა იყოს. კომუნიკაცია თავად. აზრის კვლევაზე ხდა რამოდენიმე ეს. უნდა ჩაარეს მომენტი და ან შეიძლება გამოსწრებიდან რა ეტაპები გაიარე უკვე ისო აი რაღაც კონკრეტული პროდუქტი ბაზრისთვის მოგემზადებინა. ხო, ანუ ბაზრის კვლევასთან დაკავშირებით, ეხლა ჩვენთან საქართველოში, ანუ ხშირად ქირაობენ ხოლმე სტარტაპები, რომელთაც ინვესტიცია აქვს დიდი, R&D კომპანიის რესერჩს აკეთებენ, ანუ კომპანია რაღაც დაქირავებული კომპანია მაგათ მაგიროთ აკეთებს რესერჩებს. ჩვენთან რეალობაში შეცა პატარა სტარტაპი ხარ, არ გაქვს ბევრი ინვესტიცია, გიწევს რაღაც სარვეების გაკეთება, ფოკუს გრუპების გაკეთება, ანუ უფრო ონლაინ რესერჩის გაკეთება, მე პირადად ინტერვიუებს უკეთებ ადამიანებს და ესე ვიკვლევთ ბაზარს. გააჩნია კიდევ B2C არის ბიზნესი თუ B2B-ა.
და ანუ ამ შემთხვევაშიც განსხვავდება, მიდგომა როგორ შეიძლება. ჩემ შემთხვევაში ხა ჩემი სტარტაპია B2B და ამ დროს ჩვენ მივიდიოდით კომპანიასთან, სანამ უკვე ჩაშვებული იქნებოდა ჩვენი პროდუქტი, მანამდე დავიწყეთ ამის გაცნობა ჩვენი target audience-ის, ან ჩვენი ესე სამიზნე აუდიტორიისთვის. მივიდიოდით კომპანიებს და ვაცნობდით პრეზენტაციებს უკეთებდით და მერე უკვე იქიდან ფიდბექებით მოვიდიოდით და აი ჩვენი პროდუქტი რაც თავიდან მოვისაზრეთ, რომ ეს ჭირდება ბაზარს, აღმოჩნდა რომ კი ჭირდება ეს პროდუქტი, მაგრამ სხვა რაღაცეებით ჭირდება და მე უკვე ცვლიდით. და მაგ lean startup-ი არ ვიცი, კითხული გაქვს თუ არა. ლა ზოქს მოსწონს ეს lean startup მეთოდოლოგია, ზოქს არ მოსწონს. Ну, чем შემთხვევაში, ანუ რაღაც მომენტში გაამართლა, იმიტომ რომ ესე არ გაგვეკეთებინა და ფიდბექები არ გაგვეთვალისწინებინა და ჩვენი პროდუქტი ნელა არ შეგვეცვალა კლიენტის მოთხოვნების შესაბამისად, მაშინ საერთოდ ანუ არ იქნებოდა რელევანტური პროდუქტი. ანუ დავიწყეთ და დავიწყეთ პროდუქტის შექმნა კლიენტებთან ერთად, ესე ვთქვათ, ესე გავაკეთეთ. მთავარი მიზანი არის ფიდბექის მიღება იმ მომენტში, უშუალოდ მომხმარებლის. კი, ანუ ეს ხშირად არის ხოლმე კარგი, იმიტომ რომ რაღაც პროდუქტს აი როგორც ლაშამ თქვა თავიდან, რაღაც პროდუქტს გააკეთებენ, მე აღმოჩნდება რომ უფ, არავიყიდულობს, არავის არ შეჭდება არაფერში და კარგია ხოლმე რომ ნელ-ნელა სანამ პროდუქტი დამთავრდება და ჩამოყალიბებული იქნება, გავაცნოთ ჩვენს სამიზნე აუდიტორიას, ან ჩვენს პოტენციურ მომხმარებლებს და ნელ-ნელა მოახდინოთ მისი ცვლილება და ჩამოყალიბება. იქეთ იყო კითხვა და მე. ჩვენ შემთხვევაში ვაკეთებთ ხოლმე აუთსორსი აკვავს ხოლმე. კი. კი, ანუ ზოგი მაღალანაზღაურებადია ხო და შეიძლება სტარტაპით არ დაინტერესდეს, მაგრამ კიდევ ერთი არ დარწმუნდა, ანუ იქედან გამომდინარე, შენიდან გამომდინარე, თუ გაქვს სტარტაპი, რამდენად დაარწმუნებ, რამდენად წარმოაჩენ, რომ აი შეხედოს, რამდენად დაანახებ, რომ შენ აკეთებ რაღაც ძალიან მაგალითად ძალიან დიდს, იმიტომ რომ ჩვენთან ახლა მაგალითად ერთი ადამიანია, რომელიც ფულთაიმ არ მუშაობს, მაგრამ ძალიან მაღალი ანაზღაურება აქვს და ჩვენ გვეხმარება რაღაც პროცესებში, არ უჭირდებოდა CTO ალბათ იცით და ესეთი სადა ანუ მუშაობს ჩვენთან ნახევ ფართაიმ, მაგრამ ანუ იღებს დაბალ ანაზღაურებას, მაგრამ იმიტომ რომ მოსწონს რასაც ვაკეთებთ. და ანუ გააჩნია როგორ გააცნა ფამილიას და თუ საქართველოში ვერ პაულოფ ასეთ ადამიანს, აუთსორსა შეგიძლია აიყვანონ ნებისმიერ ადამიანს, ანუ ვიწყავს ახლა დღეს ვითარება ხელს, რომ აუთსორსზე ავიყვანოთ უცხოელი. ვინმე. და ტინა თემას ვადავუროთ, ისეც შეიძლება ყოველას. ანუ არის მომენტები ხო რაც მიმართალია სტარტაპს არ აქვს იმის თანხა რომ ან დაუკვეთოს ყოველან ყოველ ძალიან დიდი თანხა ჯდება. მაგრამ არის მომენტი როცა ჩვენი სტარტაპის სეგმენტი არის ის საზოგადოება რომ ჩვენს გარშემო არის, რომ ჩვენი მეგობრები ვთქვათ ის საზოგადოება რომ ბარში ვსვამ ჩვენს გარშემო არიან, ხო? ძალიან მარტივია რომ ვთქვათ ის არა რომ გააცხრება მიიღო, მაგრამ ეს უნდა როგორც კითხე შენს აი რა ელემენტარული ყოველას ყოველს მეგობრებს ვთქვათ 1500 ადამიანი, ხო? ვთქვათ ან 1000 ადამიანი და გუნჩი სასას ჯამ შევდგავდივართ 1500-600 ადამიანი, ხო? გამოვიკითხოთ ჩვენს გარშემო, ჩვენ მეგობრებს ვკითხოთ, ვანახოთ, აი ეს რო იყოს გამოიყენებდი, ან იმან თავის მეგობარს, ხო? და რეალურად ყველა როცა დაარდება 5 მილიონ ადამიანთან არის, ისიც საშუალოდ იკითხება 200 ადამიანი, ხო? ანუ ეს დაბალი ხარჯებით ელემენტარული სიხუთქით როცა არ გვაქვს ფინანსები ესეჩე მომზადებს ის გავოტა. ხო, ოღონდ რისკია ძალიან დიდი. ჩვენს მეგობრებს რომ ეკითხებით, მეგობრებს რომ ეკითხებით, როგორია მოგწონს ეს პროდუქტი და ჩვენ ისე უსვამთ ხოლმე კითხებს, რომ ის ვერ გეუბნება და კვა მაგარია, კი გამოვიყენებდი. ანუ ყველა ვარიანტი ჯობს, რომ საერთოდ დაიწყო ისე, რომ აზრი ვთქვათ და უშუალო მომხმარებელთან ან კიდე ეს შედარებით უკეთესი ვარიანტია ჩემი აზრით. სახელის მოსაფიქრებლად. არა, მე მაგ შემთხვევაში უბრალოდ Google ფორმაში უქმენი. გაუგზავნე ჩემს მეგობრებს და ჩვენი პროდუქტის ფოტო ვაჩვენე და მივეცი ეს აპლიკაცია არც სახელი დაგვარია შენ ჩასაწერი და არაფერი დაწერი თუ გინდა ვაგიდე. ვერ გავარჩი ვინა. ყველაფერს გაუგზავნე ბევრს და ყველა ფაქტობრივად მინიმუმ ეს შეგვიძლია გავაკეთოთ, ხო? უბრალოდ ანუ თუ ეს Google ფორმა არ არის და პირადი შეხება არ გვაქვს, კიდე ხო, მაგრამ თუ პირადად ვეკითხებით, ისე უნდა დავუსვათ კითხვები, რომ ხო, როგორ ჩვენ გვაწყობს ესეთი პასუხი არ მივიღებთ. შეკითხები
ფილმი ძალიან რთულია ყოველთვის და ძალიან ბევრი მომენტია და როგორც შეგვაწყობს და გავუსი და ეგრევე ისევ გავლენს და ეხა მქონდა ერთ სტარტაპთან ისე შევიყავი და ანუ ვაკეთებით ერთმანეთთან ფიდბექებს და ერთ სტარტაპი იყო რომელიც ანუ ეს გვეკითხებოდა რომ აი გაგვეტარა ყველაფერი თავის ფუნქციები რაც აქვს მის პლატფორმას და გვეკითხება რომ აი ეს ხო კარგია ანუ ეს მესმის, იმიტომ რომ გვიყვარს ყოველ ჩვენი სტარტაპი, ჩვენი იდეა და შემდეგ, მაგრამ ეს ხო კარგი და ვეღარეუბნები იმას, რომ არა, იცი რა, მან პრობლემაა რაღაც. თუ ითხოვ რა კრიტიკულად შეფასოს და ეს ფაქტობრივად შეგა კარგი იყოს. მე პლანტებს მოთილასთან შედარებით თუ ვაფშე არ ეკითხო. კი. გაქვთ კიდევ კითხვა? კარგი, დიდი მადლობა.